energy. შედეგები იყო, რაც თავარია რომ მოდომებულები ხართ, მიზანსწრაფულები ხართ. კარგი დინამიკა იყო. მე ვფიქრობ რომ ეს ორ თვეში რომ ესეთ დონეზე მოხვდით, მე ვფიქრობ რომ თქვენ მზად ხართ იმისთვის რომ ჩვენ აქ სერიოზულ შედეგს მივაქციოთ. ჩვენ გავაგზავნეთ მუშაობას ისევ ჯგუფში, მაგრამ ამის გარდა წავალ ფოლოს პროფონის დავით დარბაზი, თავისი სამსახური აღიგენი. Шеухеб димас ром дипсатве куда Тони гемайте Васин читате Заза Укриани Олег Мигриаули Наша Сукуашвили. Иларио Панджавидзе. Валери Кадагидзе. Георги Хосрошвили. Анар Сулейманов. Георги Панчуяни. Давид Лекеши. Астади Зубьяков. Ника Шалудашвили. Ника Шалудашвили. Саво. ჩვენი წვევამდელებისა და მომავალი თაობის აღზრდას ფსიქოლოგიურ მომზადება მათი ესეთი საბრძოლო ხელოვნების ზიარება აუცილებელია სწორედ კარგად მომზადებულმა ინსტრუქტორებმა ჩაატარონ და ამისათვის ჩვენ დავამთავრეთ პირველი ეტაპი მოამზადეთ 15 ინსტრუქტორი რომელიც განაწილებიან ქვემო ქართლში და შეძლებენ რომ თითოეულმა მათგანმა მოამზადოს ბავშვები 20-30 ადამიანი ესენი არიან ძალიან მონდომებული ნახეთ რომ ძალიან კარგად სულ ორი თვის განმავლობაში მათ შეძლეს რომ მიიღწიათ საკმაოდ სერიოზული შედეგებისთვის და ფიქრობ რომ ეს პროექტი გრძელდება ამ იმიმართულებით რომ თვითონ ეს ჩვენი ინსტრუქტორებიც გააგრძელებენ სრულყოფას და პარალელურად უკვე დაიწყებენ მუშაობას იმისთვის რომ ჩვენი მომავალი თაობა იყოს უფრო სრულყოფილი, გაწონასწორებული, რაც მთავარია, ყველაზე მთავარი იქნება ყოველგვარი აგრესიისაგან დაცლილი. დამთავრდა პირველი ეტაპი ინსტრუქტორების მომზადების, კმაყოფილი ვარ ამ ვადიშებში. და ახლა ამგვარად ვარ, რომ ჩემი გამოცდილება ვასწავლო ბავშვებს და ძვანდელებს, რომელიც უნდა წავიდეს ჩარში. ზოგმა ორი თვე ვარისა, ზოგმა სამი თვე ვარისა. და შედეგებიც ასეთი რომელიც მეტი ვარისა, უფრო მეტი შედეგია ჩვენა და ამიტომ ნელ-ნელა ესერი მზად არიან უკვე რომ დაიწყო მუშაობა სხვადასხვა რეგიონებში. ხავანდელი თვით კმაყოფილი გერმანელმა წვრთმენმა მასწავლა ბევრი ილეთი დღეს განმომეცა სერტიფიკატი და ძალიან გახარებული ვარ.